Sexualuri ძალადობის მუქარით მოაწერინეს ხელი ჩვენებაზე, რომელიც მას არ დაუწერია. Ეს არის ინფორმაცია სახალხო დამცველის 2011 წლის ანგარიშიდან. პატიმარ ლაშა არქანიას საქმეზე დღეს ცოტა ვინმე თუ იცის, რომ ალხას არქანია სკანდალური საქმის გარდა წალენჯიხის პოლიციაში წამების გამო კიდევ ერთი არქანია საქმე აღძრული, რომელიც ნარკოტიკებისა და იარაღის უკანონო შენახვისთვის 13 წლიან სასჯელს ამჟამად ქუთაისის ციხეში იხდის. არქანიას ოჯახის წევრები წამებაში დამნაშავე კონკრეტულ პირებს ასახელებენ, რომელთაგან რამდენიმე დღესაც პოლიციის სამართველოში მუშაობს. Ეს არის ბოლო წერილი, რაც ჩემი ძმისგან მივიღე. Არ იქნება ქვეყანა სულ ისეთი, როგორიც დღეს არის. Თუ დღევანდელი დარჩა მომავალშიც, ან ამაზე ურჩხული მანქანა ჩამოყალიბდა, მაშინ ცხოვრობდე ასეთ ქვეყანაში იგივეა, რაც იყო ცხვარი. დავით არქანიას ძმა ლაშა არქანია წელიწადზე მეტია იარაღისა და ნარკოტიკების უკანონო შენახვა შეძენისთვის ქუთაისის დაწესებულებაში იხდის სასჯელს. ის წალენჯიხის სამართლოს ჯვარის პოლიციის თანამშრომლებმა 2011 წლის ივნისში სკანდალური წერილების ავტორის მალხაზ არქანიას დაკავებიდან რამდენიმე დღეში აიყვანეს. დაკავებიდან ორთვეში სასამართლომ არქანიას 13 წლიანი პატიმრობა მიუსაჯა. დავით არქანია სასამართლო დარბაზში ნანახი ძმის მდგომარეობას ასე იხსენებს. ისეთ მდგომარეობაში ჰქონდა სახე, ეს ყურის ორივე მხარე, უკანა მხარე დასიებული, ჩაწითლებული, ჩალურჯებული, თვალების ქვეშ ჩაშავებული. სამჯერ სასწრაფო გამოიძახეს, ხელში არ შეგვაკვდესო, თურმე აავსამდნენ და ისე აღვიძებენ. ჰეროინიან წყალს ასმევდნენ, იღლიები ამოუწვეს სიგარეტი. როგორც არქანიას ჩვენებაშია ნათქვა, მის ჯერ მიტოვებული საამქროს ტერიტორიაზე ცემეს, მოგვიანებით კი პოლიციის სამართლოში განსაკუთრებული სისასტიკით გაუსწორდნენ. არქანიას საქმე სახალხო დამცველის 2011 წლის ანგარიშით მოხდა, სადაც ასევე მუქარის ქვეშ ხელმოწერილ აღიარებით ჩვენებაზეა საუბარი. ორივე იღლიის არეში აღინიშნებოდა დაზიანებები. პატიმრის განმარტებით აღნიშნული დაზიანებები მას მიაყენეს ჯვარის პოლიციის თანამშრომლებმა სიგარეტის მეშვეობით. ფიზიკური ძალადობის განხორციელების შემდეგ სექსუალური ძალადობის მუქარით მოაწერინეს ხელი ჩვენებაზე, რომელიც მას არ დაუწერია. არქანიას წამების შესახებ წამების მსხვერპლთა რეაბილიტაციის ცენტრ ემპათიას პრეზიდენტი მარიამ ჯიშკარიანი საუბრობს. პატიმარ სამედიცინო ექსპერტიზა სწორედ მისმა ორგანიზაციამ ჩაუტარა. როდესაც სასამართლო ექსპერტი მას სინჯავდა, მას ათებული ჰქონდა სიგარეტი და სპეციალურად აამთო და მიიტანა, რომ ესე იგი დიამეტრი ენახა, ხო არ დაადებდა რა, მაგრამ უნდოდა რომ დიამეტრი ენახა, რამდენად დაუშვათ შესაბამება. ამ დროს მას ჰქონდა ისეთი რეაქცია ვეგეტატიური, ანუ განერვიულ დაგაღიზიან და დაეწყო ფლიანობა, კანკალი, ცახცახი, ალბათობა იმისი, რომ ამ მეთოდებს მართლა ჰქონდა ადგილი და ეს ადამიანი მართლა იყო წამების სხვეპლი, არის ძალიან დიდი. პინკ-პონგის ბურთივით ახალაიადან გადაეწერებოდა ქვედარგოლის პროკურორს, იმ ქვედარგოლის პროკურორდან კიდე ქვედარგოლის